Pensiebis zrda, kartuli ოცნების კიდევ ერთი წინასაარჩევნო დაპირება, რომელიც 2012 წლის საარჩევნო კამპანიის პარგლებში ამ პოლიტიკურმა ძალამ ერთხელ უკვე გამოიყენა. Ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივნის ირაკლი კობახიძის განცხადებით ამჯერად იქნება სხვა დაპირებებიც, რომელთა შესახებ უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. კობახიძის ამ განცხადებებს შეფასებები მოყვა სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიაში. მათ უმრავლესობაში მიიჩნევენ, რომ ქართული ოცნების მხრიდან მსგავსი განცხადებები მხოლოდ რეიტინგის გაზრდაზეა გათვლილი. დაპირებები შეეხება აბსოლუტურად ყველა მიმართულებას ჩვენი ეკონომიკური განვითარების. მათ შორის პენსიებთან დაკავშირებითაც იქნება ბუნებრივია დაპირებები შეეხება როგორც საპენსიო განაკვეთს, ასევე ზოგადად საპენსიო რეფორმას, რომელიც უკვე არის ინიცირებული. ირაკლი კობახიძის ამ განცხადებას პოლიტიკურ პარტიებში სხვადასხვა შეფასებები მოჰყვა. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივნის თქმით, წინასაარჩევნოდ ქართული ოცნების დაპირებებს ახალი დაპირება, კერძოდ კი საპენსიო რეფორმების საკითხი დაემატა. ირაკლი კობახიძის განცხადებასა და წინასაარჩევნოდ პენსიების გაზრდასთან დაკავშირებით რაიმე დარღვევებს ვერ ხედავენ საპარლამენტო უმრავლესობაში. ნუკრი ქანთარიას თქმით, პენსიების გაზრდაზე მთავრობა დიდი ხანია მუშაობს და კობახიძის განცხადებაში ახალი არაფერი ყოფილა. ქანთარიას თქმით, პენსიებთან დაკავშირებით დაპირება არჩევნებზე რეიტინგის გაზრდას არ უკავშირდება. ეს რომ ჩვენ ახლა მოგვეფიქრებინა, მაშინ შეიძლება თქვენ მართალი ბრძანდებით, რომ ადრე არაფერი არ გითხრათ ამის შესახებ და რა იყო, ასე უცბად მალავდით, მაგრამ ამაზე ხომ დიდი ხანია ვიდეოდა საუბარი და ითქვა რომ სექტემბერში მოხდება ეს იყო ერთი წლის წინ. თუ არ ვწდები შეიძლება უფრო მეტად. ჩვენ მაგით არ ვაკეთებთ ამას, რომ აუცილებლად საარჩევნოზე უნდა იმოქმედოს. პენსიების გაზრდასთან დაკავშირებით კომენტარები გაკეთდა საპარლამენტო ოპოზიციაში. ნაციონალური მოძრაობის წევრის ელენე ხოშტარიას განცხადებით, ეს დაპირება ქართული ოცნების წინასაარჩევნო პიარია და მართველი გუნდი ამ გზით რეიტინგის ამაღლებას ცდილობს. 4 წლის განმავლობაში არც ერთი დაპირება არ შეუსრულებია ქართულ ოცნებას. შესაბამისად, საუბარი ახლა იმაზე, რომ დარჩენილ სამ თვეში ისინი რაღაცა შეცვლიან და რაღაც გაუმჯობესებენ, აბსურდულია. ეს ძალიან კარგად ჩანს, რომ მეტყოლებს მათ სისუსტეზე და ისინი ხვდებიან, რომ მათ უჭირთ არჩენებში და შესაბამისად იღებენ გადაწყვეტილებას, რომელსაც ჩინაარსი ახლა უკვე აღარ გააჩნია. ირაკლი კობახიძის განცხადებას რეიტინგის გაზრდის მცდელობას უკავშირებენ არასაპარლამენტო ოპოზიციაში. პატრიოტთა ალიანსის წევრის გოჩა თევდორაძის თქმით, თავრობას პენსიების გასაზრდელად 4 წელი ჰქონდა და მსგავსი ინიციატივები წინასაარჩევნოდ არ უნდა გამოითქმებოდეს. პენსიების დასთან დაკავშირებულ საკითხს საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ამ კუთხით თავისი მიზანდასახულებები გააჩნია და ჩვენ საარჩევნო პროგრამაშიც არის ეს, საპენსიო ასაკთან მიმართებაში, არამარტო საპენსიო თანხასთან მიმართებაში. ქართული ოცნების მიერ დღეს გაკეთებული განცხადება, რომ წინასაარჩევნოდ პენსიებს გაზრდის, პირველ რიგში ეს არის არჩევნებთან დაკავშირებული თემა. კიდევ რა დაპირებები ჩაიწერება და რაზე გაამახვილებს ყურადღებას ქართული ოცნება 2016 წელს საპარლამენტო არჩევნებისთვის ირაკლი კობახიძეს დღეს არ დაუკონკრეტებია.